აი ძალიან პოპულარული იყო სოციალურ ქსელში შეხვდა ესეთი ფრაგმენტები ვიდეო თქვენს ხედავთ გოგონები ახალგაზრდა გოგონები შემძვრალი არიან მაგიდის ქვეშ და რაღაცა ესეთი წესი ყოფილა მე არ ვიცი საიდან მოიგონებენ ამას რომ 12 ესე იგი მარცვალი ყურძენი უნდა ჭამო და ჩაიფიქრო შენი რაღაცა რაც სურვილი გაქვს და ის ასრულდება აი ესეთი ის ყოფილა და ეხა ბევრი იმას იფიქრებდა რომ ბევრმა ის ჩაიფიქრა რომ ნეტა გავთხოვდეო შვილო ყველას პატივისცემით და თქვენ ნამდვილად არაფერს არ გერჩით იმიტომ რომ ეხა ყველას რაღაცა თავისი მიზანი აქვს და თავისი ის აქვს რაღაცა სურვილები ღმერთმა შეგარგოთ ეგ ყურძენი რასაც ჭამთ მაგიდის ქვეშ მაგრამ თუ გათხოვება გინდათ და თუ კი კარგი ოჯახები გინდათ მაგიდებში კი არ უნდა შეძვრეთ და ყურძენი კი არ უნდა ჭამოთ ეკლესიაში წადით ილოცეთ ღმერთ შესთხოვეთ რომ თქვენი სურვილები ასრულდეს და გახtildeები ნუდადი ხართ კიდე ძალიან ამ ქუჩებში იმიტომ რომ ერთი რამე იცოდეთ რომ ქართველი კაცი ქართველ კაცზე მაქვს საუბარი და არა იმ ადამიანებზე ვინც რაღაცა გაუკუმართებული ტიპის ადამიანები პატივს სცემს ქალში კრდევამოსილებას სისუფთავეს და არა იმას რასაც ჩვენ ხედავთ რუსთავაზე დღეს რო გაივლი თბილისის ქუჩებში გეგონება რომ ქართველმა ქალებმა წაართვეს უნიფორმა მეძავებს იმიტომ რომ ვეღარ გაიგე ბოზი ვინ არის და პატიოსანი ქალი ვინ არის ამიტომ მე მინდა გითხრათ რომ აი ამ მაგიდის ქვეშ ძრომიას ჯობია რომ ცოტა სხვა რამისკენ იყოთ უფრო მიდრეკილები არაფერი უფრო ისე არ მახარებს მე როგორც ხედავ რომ წვილი მოდის მოყვება ბავშვები და აი იგზნობა ჰარმონია მაგრამ დღეს მე გავიხედავ და მოდის წვილი და მოყავს 5 კატა 6 ძაღლი და ან ერთი წვილი მოდის და ორივე იმას რა ქვია ნარკოტიკების თრობის ქვეშ არის აი ესეთ საქართველოს ნამდვილად არ მინდა მე და ამიტომ მე მინდა ამ ახალგაზრდობას მივმართო რომლებიც შეცდენილები არიან დაუბრუნდით იმ საწყისებში მთელი ცხოვრება მთელი ისტორია საქართველოს იყო ქართველი ქალი ნამდვილად არ უნდა იგინებოდეს როგორც ბოდიში და ვაგზლის რაღაცა პირწავარდნილი რაღაცა სექს მუშაკი ქართველი ქალი არ უნდა იქცეოდეს ისე როგორც აი ეს ნაცხროვის ქალები იქცევიან მაგრამ ეს ყველაფერი გააკეთა სააკაშვილმა როდესაც ახალგაზრდებს ის უთხრა აგერ სექსით დაკავითო იმაში ბუჩქებშიო